65 წელია წავედით მოსკოვს, წამიყვანეს პირველად მოსკოვში ცსკას ვეთამაშებით. ჩვენ მოგებაზე არ ფიქრობდით, ნუ გასაგებია რომ ცსკა პირველი ნომერია და იმ ცსკას ბიჭებმა ჩემი თამაში საერთოდ არ იცოდა. პირველად დამინახეს. აი პირველად გამოვიდა ახალგაზრდა ბიჭი მოთამაშე მაღალი რა და არ იცოდნენ რა როგორ თამაშობ რა თავნო ახლა ალბათ იფიქრეს რა უნდა ითამაშოს ახლა თან გაიგეს ალბათ ქუთაისიდან კი წავაგეთ ეგ თამაში 110-ით 100 მაგრამ კონცაგილდა თამაში წამივიდა თამაში და თითქოს 60 კილო გავაკეთე მე ცესკაზე 59 ქულა კიწერენ ახლა ეგ ყველგან 57 არ 49 ორი ქულა რუსებმა მოიპარეს აი დღემდე მახსოვს რომ გამოაცხადეს თამაშის მერე დარბაში გამოაცხადეს ნიკოლოზ დრიგინო ჩააგდა რეკორდი ცესკასთან დღემდე არავის არ ჩაუგდიან ახლა NBA-ში და იმაში 100 ქულაც ჩაუგდია ზოგიერთებს და 70 ეგ პრობლემა არ არის უკვე ხო მაგრამ იმ ზუსტად ცესკასთან დღემდე ესე ვთქვა გინესის იმაში შევედით წიგში დღესაც იმიტომ რომ ცესკასთან ძალიან ძნელია თამაში და იმიტომ და იმის მერე მეორე დღეს აღმოჩნდა ნაკრებში